ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არხი ოთხი გინადლი. დღეს ჩვენ გადავიღებთ ახალ ვიდეოს, ახალ რუბრიკაზე, კუნძულზე გადარჩენას. იმედია მოგეწონებათ და მოდით დავიწყოთ. კაროჩე. ბიჭო, კაი ამინდია, წესით მალე ჩავალთ, მაგრამ მეშინია მაინც რაღაც პონტში რა. გემში. აი რისი გეშინია ბიჭო? არაფერი არ მოხდება, ჩავალთ ჩვეულებრივად ბიჭო, რა კაი კაპიტანი გვყავს. თან მე პირველად ვგზავრობ ეხლა, ძალიან მეშინია. ინგლისში ერთ-ერთი ყველაზე კაი კაპიტანი არის. აუ, მოდი დავწვეთ რა, თან დავიღალე და თან დროც მალე გავა. წამო თქვევით საძინებელში, ჩამო დათუნა. აუ, რა სილამაზეა. ბიჭო, რა ხდება? გაიღუპეთ, ე? რა გაიღვიძე, რა გრიალის ხმაა, ბიჭო, მოიცა რა ბიჭო, დამაძინეთ რა არის გაჩუმდით რა. ბიჭო, რა გრიალის ხმაა ადექი? წვიმს, ბიჭო. რა ხდება ბიჭო, რა ხდება? ნუ მაღვიძებთ ესე ყველა. კაპიტანი არ არის. კაპიტანი გაქრა, ბიჭო და ნავიც გაქრა. ბიჭო, რა ხდება? კაპიტანი წავიდა ნავით მიგვატოვა. ეტყობა ძალიან დიდი ისაა, წვიმა არის, იალქნები ჩამოწიეთ მალე. აუ, დაგვერხა მგონი. აუ, აზრი არა აქვს იალქნების ჩამოწევას, ქარი ისე უბერავს. ახ. ო, ბიჭო, ბიჭო, მე ვცდილობ. ჩამო თუ ვაფშე თავი შევაფაროთ, ბიჭო, ორ წამ. აზრი არა აქვს ჩამოწევას, რამე ოთახში შევიდეთ. ბიჭო, ბიჭებო, მე ვცდი მაინც. გემი გატყდა, გემი ტყდება დათუნა. რა ხდება? წყალი შემოდის მგონი. მალე ჩამოდი, შევაფაროთ, გემი ტყდება ყველა მხრიდან. რა ხდება? სულ გამწყდარია, ჩამოდი ქვემოთ, ნახე, ოქროები, ყველაფერი გაქრა. ბიჭო, აქეთ რა ხდება ვაფშე? ვა, წყალი შემოვიდა, წყალი შემოვიდა. რა წყალი რა? ვა, რა ხდება ბიჭო? სულ ტყდება. გააკეტეთ ყველანაირი კარი ვაფშე. ვერც კი მალე გადავფურო, ბიჭო, რაღაცა ისინი მაქვს, შეშები მაქვს, თუ დავაფარებ. ბიჭო, ფემო ჩამოდით, ე, ოქროებთან ჩამოდით. ოქროებთან ჩამოდით. აუ, აზრი არ აქვს ბიჭო, წერაქვები იმაში გვაქვს, ჩესტში გვაქვს და ჩესტის ოთახი მგონი მთლიანად დაიკიდე, აქ უნდა დავჭრით ეხლა სანამ წვიმა არ გადაიღებს. და მე არა, ბიჭო, ეს ყველაზე დაბლა არის, წყალი შემოაღწევს. ჯერჯერობით ჩუდავდათ. ბიჭო, ოთახი წყალით აივსო ქვედა. მიშველეთ! ჩვენი ისა ოქროების ოთახი იმით აივსო ბიჭო, წყლით, სად ხარ დათუნა, სად გიშველე? მიშველე. არა! დათუნა! всё, всё. ამოდი, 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 ამოდი გემზე. იო. გამოდი, გამოდი, ვაიმე, აქა წყალია, დაგვერხა ბიჭო. ვა, წყალია, რა ხდება? გემი ყალყას იწყებს, ე? ო! აა! ოი, რა ხდება? გაიღვიძე, გაიღვიძე, გაიღვიძე. სად ვარ? ბიჭო, რა რამე უნდა გავაკეთო და კუნძულზე აღმოვჩნდი და რამე ხო უნდა გავაკეთო, არ შეიძლება ეს პროსტო ვერ ვიქნებ მოვკვდებით. ოხ, აუ, ძალიან გემი სულ ჩაიზირა, რა ხედავთ, სულ ჩაიზირა. კი, გაგვიმართლა. ის ჩვენი გემია? ბიჭო. ხო. გაგვიმართლა კუნძულზე რო მოვედით, ძმა. რაღაც კაი კუნძული ჩანს. პროსტო ერთ-ერთი დარდი ის არის, ისინი არ იყვნენ. კაციჭამიები და კაციჭამიები. ცხოველები. ცხოველები იქნებიან, მაგრამ ძალიან ისეთები არა. ორ წამ წყალს შევისხავ. ოხ. წამო. ბიჭებო. აუ რამე წყლის მოცი. წამო გადავიდეთ, ე, მე კარგად ვცურავ და ცოტა შემოვუვართ იქიდან ახლო არის გემი და გადავცუროთ. ცოტა შორსაა, მაგრამ რავი. ცოტა შორსაა, მაგრამ რავი. იმედია გადავცურავთ. საბა თუ გინდა დარჩა. ახ, всё. მიხვედი დათუნა? არა. დავაი, აბა თქვენ იცით ბიჭო. აუ რა არ გაგვიმართლა რომ ესე მოგვივიდა იმენა იქ. თან ბიზნესზე მივდიოდით. ვაიმე საჭმელები. ოპა, ბანანები აიღე. ოპა, აქ ისინია, რა ქვია. თესლებია. კაი, აი. და შეგვიძლია მერე რომ მოვიხოდებით დავრქოთ. <gasps> პროსტო თოხი თუ იქნება. ოპა, თოხი, ანკესი ბიჭებო. და ისი გამადიდებელი შუშა. ანდრია, ბოთლი ვიპოვე. საღოლო, ბიჭო, წყა რომ მოვდებნოთ იქ კუნძულზე. ახ, ჩავარდი, ჩავარდი. ლოგინი. მოიტანე, მოიტანე. მარტო ერთია? წერილი ვიპოვე ორ წამ. არაფერი არ წერია. ყველაფერი ეხლა ვაფშე რას კი ცოცხლები ხართ ბიჭებო? ცოცხლები ხართ? სადა ყვირის კი, კი, აბა ხო არ მოვკვდებოდით გადაცურვა. აი, აი ხედავ. ბიჭო, ყველაფერი აიღე ვაფშე? სია, გადაცურვა. კი, აუ ის, მაგრამ ცოტა მგონი უბერავს და. ბიჭო, მოდი მატერიალები ავიღო ცოტა, იქნებ დაგვჭირდეს რამეში. ხო, მომე რა, ნაჯახი გაქვს? ან არ და მე მაქვს. ესე. საბას მივცეთ ქვის ნაჯახი, ყველაზე გამოუცდელი ეგაა. ბიჭო, ხე ვიპოვე, ხე ვიპოვე. ამ ხელა კუნძულზე ხე ვიპოვე, აი, დებილია ეს ბიჭო მართლა. სიო, წამოგვეყოფა. გესმით? იქაცაა ხეები. აი, ხეები საბა, ვიპოვე. გავიგეთ, მაგრა ღადაობ. წამო დათუნა. კაი, მალე გადმოდით ეხა რა. საბა, მოდი რაღაცეები მოგცეთ, რეები გადმოვიტანეთ. მოდი საბა. წამო, აუ, ანდრია სკივრები და გამოვიწყე, სკივრებს მოვიტან ორ წამ. მიდი დათუნა, მიდი. კაი, მოდი საბა მანამდე. შენ ეს აიღე. ეს აიღე. ოპა, ანუ ეს ნუ დასაწყისისთვის ნორმალურია რა. ეხა მთავარია გადავრჩეთ. ორზე მეტი ვერ მოვიტანე. დავაი, ჩაალაგეთ ეხა რაღაცეები. დათუნა, მე არაფერი არ მაქვს. აქ ეს აიღე. აი ეს აიღე. ბიჭო, რამე ის არ დარჩა შესაწვავები? ცეცხლის ისიც ვიპოვე ბიჭო, შეშა. აუ, ჯოხები შესაწვავ ბიჭო, მე ორ წამ აუ არა მე ვნახე ბიჭო ჩესტი და ხორცი კი იყო, მაგრამ წყალში იყო და გაფუჭებული იყო, დაობებული იყო. აუ, რა საიზღრობო იქნება ეგ, წარმომიდგენია. კაი, სამი ცალი მშვილდია. ბანანები ავიღოთ ეხა ცოტა რომ მოქშივდეს. მოიცა ძმა. არ დავხარჯოთ ეხა ბევრი საჭმელი, მე შეაკვდები და მაინც უნდა ავიღო, თორე. კაი, წამოთ აბა წყარო მოვწებოთ, რომ ბოთლები ავავსოთ. ეს არის დასავლეთი, ხო ეხა სადაც ჩვენ ვართ? ანდრია, შენ იცი ეგეთები. რა დასავლეთ, საით წავედით? პორტუგალიაში ხო მივდიოდით? ხო. გავიჭედეთ შუა ზღვაში, სადღაც შუაში ვართ, ანუ. ხო. ინგლისში მივდიოდით. წამო წყარო მოვწებნოთ, ბოთლები ხო აიღეთ? კი, აუ არა, არა, მოდი. აიღეთ, აიღეთ, მოდით. ბოთლები, ბოთლები. სამი, ოთხი ბოთლი მაქვს. მე ვაფშე არ მაქვს, კაი, არა მოდი, მოდი, აიღეთ. კაი ანკარა წყარო ვიპოვოთ. აი, ხედავ, მგონი რაღაცას. საიდან აბა? ვსიო, ვიპოვე, მოდით ბიჭებო ჩემკენ. წყლები ავავსოთ და დავლიოთ. ძალიან წვრილია იმენა. მეც. აუ ბიჭო, მე გემზე დაღველია მაინც ან რამე. მოწესრიგებაც მინდა, ეგრევე ის წყალში რო შევედი. ოღონდ ზემოთ უნდა ახვიდეთ, აქ ვერ ჩადის წყალი სწრაფად და ვერ აიღებთ. ხო. ეგ ავავსე სამი ბოთლი. ეხა ის სწრაფზე მაინც აბა თუ ცდი. ოხ, გამივარდა ხელიდან, ძმა, რა სწრაფი წყალია. ავავსე მე. ერთი ბოთლი დამყარდა. აი, ავავსე მეც. აი. ორი ბოთლი ჩამოთ აბა ბიჭებო. ოხ, წყუროდა. კაროჩე, ეხა იცი რა ვქნათ? შეეცადეთ რომ ნაჯახებით ხეები მოჭრათ რა. აი, უნდა ვეძებოთ რა რამე, ანუ შესაფარი უნდა გამოქვაბული ან რამე უნდა ვიპოვოთ ვეჭველი, რომ ვიცხოვროთ ეგნეთ. ცხოველებიც გვჭირდება რომ არ მოვკვდეთ სიმშილით, ეგ ბანანები დიდი ხანი არ თესლები გვაქვს აბა, თესლები დავთესოთ რაღაცა. თესლები გვაქვს, მაგრამ მერე წესიერად უნდა ვედრო გვჭირდება რომ წყალი ჩავასხათ, უნდა მოვიყვანოთ მოსავალი, მაგას ერთი წელი დაჭირდება დათუნა და ვერ მოვიყვანთ წესიერად. თან ზღვის წყალი არ მუშაობს მოსავალად. უნდა ვინადიროთ კიდევაც. დათუნა მშვილდის არის ხო გადმოიტანე? კი, ჩავდე სამივეს, ორივე სკიპში. კაი. ავიღოთ მერე და სანადიროდ გავიდეთ. გული მერევა ძალიან ცუდად ვარ. წადი არ წყიე ხო. უ ბიჭო, გამჭვამდა ზღვა. აი მოიბანე უცებ დათუნა წყალი გალიე და სანადიროდ წავიდეთ შვილდისრები ავიღოთ. მაგ ზღვაში აღარასოდეს აღარ ვიცურებ მე. კაი საბა შენ? აჩა. უნდა ჩავაგდო ეხა ეს ძალით იმენა მაგ ზღვაში. წადი, წადი! კაი, გაჭერ, გაჭერ. ჩავაგდე. ნუ ლაზღან დარაობთ, წამოთ, წამოთ. ფუ რა მაქვს სალაზღა დარაობთ, ბიჭო, შუა იმაში ვარ. კუნძულზე მარტო სამი კაცი. ქალი მაინც იყოს გავერთობოდით ცოტა. რამე უნდა ვიპოვოთ ეხა რა. აუ რა. საბა სად ხარ დათუნა მოშორებითა. ოპა, ოპა, თვრები. საბა გამოდი, არ შეაშინო. არ შეაშინო, არ შეაშინო. აუ გაიქცნენ. არა გაიქცნენ ბიჭო აქ. აქვე არის. აუ ბიჭო, პატარები არაფერს არ გიგდებენ რა შვები. პატარაზე მესმის მაინც იმათი ჭყივილი იმენა. ეგა, ეგა! ჩემ ქათამს კლავს მელა. მოვკალი ეს ახ ხელში ძლივს მაქვს ძალა. მოკალი ყველა ვაფშე, გარბიან, გარბიან, გარბიან. ჩუმად უნდა მივეპარო ეხლა. მოიცა ძმა. აა ახ. ცოტა ხა დათუნა! ბიჭო ეხლა დათუნა! ნადოვის გამიქცევენ. ორ წამ გამადიდებელი შუში იქნებ ვიპოვოთ სადმე. ნადოვის გამიქცევენ ეხლა ალბათ ესენი ბიჭო. დამაჯერებელი შუშა რა არის დურბინთან? დათუნა! ბიჭო, ხუთი ცხვრის ხორცი მაქვს, მოვინადიროთ კარგად. დათუნა! აუ ძალიან შორს წასულა თურმე, ეგ ძალიან მშვილდის გამოგვადგა. ტყავი მინდა შენ. სადაა? მოდი აქ პატარა კაცო. სად წავიდა ჩემ? კარგია, მოდი. ძალიან შორს წავიდა. მთაზე ავიდეთ და იქიდან გადმოვხედოთ, იქნებ დავიდა. აი ერთი ამასაც მოკლო და წავედი სახლი. არა ერთი და всё. <gasps> რა კარგი. და შენ რამდენი ხორცი გაქვს? რა კარგი მე ადგილია ორის არ. სანადიროდ. აი აქ უნდა ვიცხოვროთ უეჭველი. დათუნა! მე წამ იმათ მოვიყვან. დათუნა! ო, უკან იქნებიან. ხო, გესმით? ოპა, გამოქვაბული! დათუნა, სად ხარ? წინ წავედი ძალიან, მოვდივარ. დათუნა, ბიჭო, ხუთი ცხვარი მოვკალი. საბა, ბანანების ჭამას, ანუ ისინი ჭამეთ, პურები უფრო დაგანეყრეთ და ყველა ხარჯავთ ბანანებს. პური მე არ მაქვს. ბიჭო, ცხვარი იმას გვენ, ოპა, მადლობა. ხუთი ცხვარი მოვინადირე, იმან მოგიყვებით რა მოხდა. ქათმების დიდი ის იყო, ქათამი თუ რაღაც ეგეთი ფრინველი იყო და ორი მელა. ერთი მელა გამიქცა, მაგრამ ერთი მოვკალი და მაგის ბეწვი მაქვს, ნახე. ოპა. ერთგობა. მე ის მატყლი მაქვს, მე ცხვრებისგან მატყლი ვიშოვე და აქ გამოქვაბული ვიპოვე. აბა ეგ მატყლი და ტყავი დაგვჭირდება მერე წვიმიან დღეებში, რომ კარგი ტანსაცმელი გავაკეთოთ რა. აი არ რავი, გვინდა შესვლა? ჩუ ბიჭო, ცხოველი არ იყოს რამე. ბიჭო, მგონი რაღაცა ბეწვს ხედავ. ჩუ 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 რაღაც ცხოველი. ნელა. ჩუ ჩუ. მოიცა იქ რაღაცა ყავისფერი ჩანს. მან შეიძლება მწყნერი იყოს, მოიცა? რა მოძრაობს ბიჭო, მაგრამ მაინც მწყნერი რაღაც მგონია. დიდია ბიჭო. <gasps> დათვი. დათვია. არა ბიჭო, რა დათვი ერთი გაჩუმდი ბიჭო, რა დათვი ერთი წამი. გაიხედე უკან რამხელა დათვია ბიჭო. მოიცა ბიჭო, არაფერი დათვი არა, შენ დამიწყნარდი ერთი რა რა რა. ვაიმე! გაიქეცი! გაიქეცი, გაიქეცი, მშვილდის სასვესში, მშვილდის სასვესში, გამაიძიგე! ყურადღება გადაატანე რა ხდება? ვაიმე, აა ეს, მოკვდა! ოხ ბიჭო, როგორ შემეშიდა რომ გამომეკიდა. ოხ, გულმა დამარტყა. თან მე მომსვლიდა მაინც და მაინც გამწარებული. საბა, არაფერი, საბა, საბა! აუ, ცუდათა ეს დაჭრილია. დაეხმარე ბიჭო. ვინ არის ეს? საბა! მყოფი ბიჭო, ხო გითხარი, აი და არ არის მცხელი. მოდი თქო, ხო გეუნებოდით, აბა რა გექონა რა? შეასხი წყალი ბიჭო. აჰა, ბუმ, ბუმ. ვა, რა ხდება? რა მოხდა? ო, წა, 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 დაჯიქვი, დაჯიქვი. ბუმბულები უნდა დავაყოთ, კაროჩე. ბანდაჟი არ ხო, მაქვს მეტი არც გვაქვს რამე. აჰა. ან არა და მატყლი მაქვს და ეგ რო დაადო. აჰ, აი მატყლი ბინძური იქნება. არა, არა, გავრეცხე წყალში. ეგა. კაროჩე. კაროჩე, საბა, აი აქ იმას გიზავ მატყლს და გიგებ. ბიჭებო. დატექი აქ. ხო არ გამოვიძინოთ, ე? ორ წამ ბიჭო, მე აქ ესეც. მაგრამ ჩვენი ნივთები კაც იმან არ გვახსენო, კაცი ჭამიებმა. შეწი, კაროჩე. მოიცა რა კაცი ჭამიები, ეგ თეორიაა, კაცო, ეგ ტყუილია რა, მართლა კაცი ჭამიებს უშუალოდ. ეგ ერთი დაცვე, კაი. ბიჭებო, კაროჩე, დავიძინოთ და დილას წავიდეთ ნივთების გამოსატანად რა. ოხ! ხო, გამოიწიე ბიჭო. ორ წამ ბიჭო, მატყლებს გავაგებ. საწოლი არ წამოგიღია დათუნა? აუ არა ბიჭო, მე რა ვიცოდი რა გვხვდება. დავაი. ძალიან მარტივი დათვი იყო სივართლე რო ვთქვა რა, იმედად ძალიან მარტივად მარტივად თვალში გავალ კი, კი, ვეჭველი არ შეგასხავდით წყალს და ვეჭველი არ გიხვევდით ჭრილობებს. კაი, დაიძინე აბა. არა ძმა მარტო. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და თუ გსურთ რომ კიდევ ვიხილოთ კუნძულზე გადარჩენა, დააკომენტარეთ. ნახვამდის.